მინდა რომ ვიყიდო 10 ლარად რბილი საქონლის ხორცი ნახევარი კილო. ღმერთი ჩემსკენ. რუსული რად გვინდა? როდესაც ეგეცქები ქვეყანა შენ მგონია. ჩემ პირდი რომ რუსულს აღარ ჩართო, მაგალითად. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. 10 ლარად იყიდებაო ნახევარი კილო ხორციო. თქვენც ვერ იპოვეთ ხო 10 ლარად ხორცი? უძლო რა დღეს რბილი? 35 53. აყიდინებთ ნახევარ კილოგრამს 10 ლარში. 10 ლარად სად ვნახო ხალხო ნახევარი კილო ხორცი მითხარით? მათ რა წადი პრემიერს მითხარ. ნო ეგრე ღადაო? ვერ ვიშოვი? რა გაცივე? ნახევარ კილოს ვეძებ 10 ლარად. ყიდულობთ ბატონო ირაკლი. გვკვდნენ სიცივით. ნახევარ კილოგრამს გაყიდინებთ 10 ლარში. ისე რა ღირს ხორცი? 35 ლარი. არა. სადღაც ხო უნდა იყო? ვერ რა მნიშვნელობა? არა. რა აშტერებენ ამ ხალხს? მე მაინც მჯერა რომ ვიპოვი. 35 კაი.